ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურში საჯარო სკოლის დირექტორის სამსახურიდან გაათავისუფლეს ნათელა თოხაძე მომხდარს პოლიტიკურ დევნადაფასებს სამსახურში აღდგენის მოთხოვნით მან რაიონულ სასამართლოს მიმართა. ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურის საჯარო სკოლის ყოფილი დირექტორი ნათელა თოხაძე სამსახურში აღდგენას ითხოვს. რაიონულ სასამართლოში მისი სარჩელის განხილვაზე სკოლის სამეურვეო საბჭოს წევრებმა განაცხადეს, რომ ოქმზე, რომლის საფუძველზეც თოხაძე გაათავისუფლეს, ხელი არ მოუწერიათ. მოითხოვდნენ ასე, რომ უნდა დაგვეწერა და უნდა გაგვეგზავნა სამინისტროში ჩვენი პასუხი. ვინ მოითხოვდა? Ну, ага, ეს კონკრეტულად მე ეს რესურს ცენტრი მოითხოვდა, თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ უშუალოდ გენერალური ინსპექციის დასკვნის საფუძველზე უნდა მიიღოთ ეს. რა თქმა უნდა, გენერალური საბჭოს დასკვნის იმით უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება. არ მომეწერია ხელი, ჩემი ხელწერა იმაზე არ იყო, რა თქმა უნდა. თავად ნათელა თოხაძე გათავისუფლებას პოლიტიკურ დევნად აფასებს. ყოფილი დირექტორი იხსენებს, რომ სკოლაში გენერალური ინსპექციის შესვლამდე რამდენიმე დღით ადრე მას რესურს ცენტრის ხელმძღვანელი დაუკავშირდა და მოსთხოვა აეხსნა, თუ რატომ არ იმყოფებოდა გამგებელთან შეხვედრაზე. რესურს ცენტრში ამ საკითხზე საუბარი არ ისურვეს. სასამართლოში საქმის წარმოებისას დადასტურდა, რომ საბეთვალყურეო საბჭოს ოქმი, რომელიც მიჩნეულია ნათელა თოხაძის განთავისუფლების საფუძვლად, არ მიუღია საბეთვალყურეო საბჭოს. იმედი მაქვს, რომ სასამართლო მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, ანუ ამ შემთხვევაში სწორ გულისხმობს სამართლიან გადაწყვეტილებას. და თუ არა და შემდგომ ჩემ ადვოკატთან ერთად მოვითათვირებ და მინდა გითხრათ ამ თავითვე რომ არ ვაპირებ არაფრის დათმობას. ნათელა თოხაძე სამსახურიდან 4 აპრილს გაათავისუფლეს. მის საქმეზე ოზურგეთის რაიონულ სასამართლოში მომდევნო სხდომა 12 ივლისს გაიმართება.